განმავლობაში მუშაობდა სხვადასხვა წამყვან თანამდებობებს. წარმატება უსურვო და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ერთობლივად შევძლებთ განვაგრძოთ 2015 წელს. ჰქონდათ დავალებული ასე რომ მინდა წარმოგიდგინოთ მერის ახალი მოადგილის კანდიდატურა. აღნიშნულ ვაკანტურ თანამდებობაზე წარმოდგენილია გიორგი ლილუაშვილი. ის ძალიან წარმატებული ადამიანია და საკმაოდ მდიდარი გამოცდილება აქვს იმისათვის, რომ წარმატებით უხელმძღვანელოს აღნიშნულ პოსტს. ის არის განათლებით ეკონომისტი, საერთაშორისო ურთიერთობების მაგისტრი. 1999 წლიდან მუშაობდა როგორც საჯარო სექტორში, ასევე კერძო სექტორში, საჯარო სექტორში ის ფინანსთა სამინისტროს სისტემაში სხვადასხვა წამყვან პოზიციებს იკავებდა, რაც შეეხება მის გამოცდილებას კერძო სექტორში, ის გახლავთ ქართულ ჯგუფის წევრი და წლების განმავლობაში მუშაობდა სხვადასხვა წამყვან თანამდებობაზე შპს ბურჯში, ქართულ მშენებელსა და ბანკ ქართულში. მას გააჩნია ყველა უნარჩვევა, ყველა თვისება იმისათვის, რომ წარმატებით გაუძღვეს იმ მიმართულებას, რასაც ქვია მერის მოადგილის პოსტი და შესაბამისი დაქვემდებარებული სამსახურები. მინდა მე გიორგის წარმატება უსურვო და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ერთობლივად შევძლებთ განვაგრძოთ ის უმნიშვნელოვანესი საქმეების კეთება, რომელიც ჩვენი დედაქალაქის თბილისის განვითარებას და მის წინსვლას უკავშირდება. დადგენილი წესების შესაბამისად თბილისის საკრებულოს მისი კანდიდატურა განსახილველად და დასამტკიცებლად დღესვე წარედგინება. დიდი მადლობა ბატონ დავითს, ქალაქის მერს, გამოცხადებული ნდობისათვის. ეს ჩემთვის დიდი გამოწვევა, დიდი პატივია, მაგრამ გრძნობ რა ამ გამოწვევის მნიშვნელობას და ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობას. აბსოლუტურად გავიზიარე შემოთავაზება თავიდან ბოლომდე და დიდი ფიქრის შემდეგ მივიღე დადებითი გადაწყვეტილება. შესაბამისად შევეცდები ყველანაირად გვერდში დაუდგე არსებულ გუნდს ბატონი დავითის ხელმძღვანელობით დაწყებული პროექტების, მნიშვნელოვანი პროექტების ბოლომდე მისაყვანად და ასევე ახალი პროექტების შესამუშავებლად. ასე რომ ჩემი ძალისხმევითა და ჩაუხრელი შრომით შევეცდები წინ წავწიოთ ქალაქ თბილისის დღევანდელი მდგომარეობა.